შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ეს გახლავთ გადაცემა ღარიბი ვინ ვინ არის? ასევე მინდა გითხრათ, რომ გადაცემას რომ გქონოდა ფინანსები, ეს გადაცემა არის დაგირავებული და ნებისმიერი თქვენი ზარით შეიტანთ უდიდეს წვლილს ყოველთვიური კრედიტის დაფასში. ყველაფერი გვაქვს, ჩივას რეგალი, ჯეკ დენიელსი, რედ ლეიბელი, რედი, ეგა ბლექი და ბლუცა. ბიჭო, კანონს საწინააღმდეგო არაფერი არა მაქვს, ამას ხელი გოგო, ამას შეხედე, ბიჭო. ამას შეხედე რა. ოპა! დავაი ფრთხილად იმენა, ოპა! ეგ არის ფიქთიკო, ვაიმე, ეხლა ეს თუ გიორგია უშიკიშვილი, დაგიჩქმიტავ მაგლოყებ. მოიხსენი! ვაიმე, საერთოდ ვერ წარმოვიდგინე. რა არის? აქ ვიღაცაა. არა უბედურება არის, თამარ ნორმალურად ამიხსენე. რა გინდა რა? აქილევსი დეტა რო ვატირე. აი ეს აქილევსი რაღა შუაში იყო ეხა? გოგო საყვარელი ტრუას ცხენივით შენ შემოაპარე მეზობელში და ტრუა დაისხარ აქილევსი, აბა რა რა კაი, კაი, გაჩუმდი, ერთი წამი მომისმინე ეხლა. კაისტიკური ისედე რომ გათავდა, იცოდით ამის შესახება, გქონდათ ინფორმაცია. ხო, ვსო მორჩა, ესე იგი ვერ გავრეცხავთ ბოთლებს და ნიჩიო, ისე გავუშვით რეალიზაციაში ეგა. კარგი და მანქის შოულდერსის ვისკები რო გამზადა, რა ვქნა, ჩაუშვა გაყიდვაში, გავუშვა ბაზარზე. დაიცა ქალო. ღვიჩა არ არის მაგარ კენაზე ეხლა ნუ კარგი ეხლა ნუ ყველა ხუჩა როგორ იქნება ეს ვიცოდი რა. მოიხსენი! მოი! შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ TV პირველზე.